სალამი, მოგესალმებით ყველას. ეხლა გადავწყვიტე გამეკეთებინა ლაივი. მართალია ისეთი დროა, რომ შესაძლებელია რაღაც შეიძლება ლაივი შეწყდეს, შეიძლება ხმა გაფუშტეს, შეიძლება გარიხმები შემოვიდეს მიკროფონში. შეიძლება კი არა ნამდვილად მასე იქნება. იმიტომ რომ საკმაო ხმაურია, ირგვლივ. მაგრამ ვიცი რომ საღამოთი არ გამომივა არანაირად ლაივის გაკეთება. და ის რისი გაკეთებაც ახლა მე მინდა, აუცილებლად ლაივში უნდა გაკეთდეს. აქ არ გამოვარო, ვიდეო გადავიღო და მე ვიდეო დავთო. აუცილებლად უნდა გაკეთდეს ლაივში. და რა მინდა გავაკეთო. ახლა ვიცით ყველამ რომ სითხეები, სხვადასხვა სითხე, სხვადასხვანაირად აბინძურებს სპირალს, ხო? ეს ბევრ რამეზეა დამოკიდებული და დღეს იქნება კონკრეტულად ერთ სითხეზე. იმიტომ რომ უკვე ადამიანმა მეორედ მომწერა და მინდა რომ უპასუხო უკვე ბოლომდე და ისე მინდა გავაკეთო რომ ტყვილიც არ გავამივიდეს, იმიტომ რომ მე არ ვიცი სიმართლე გითხრათ რა შედეგს მივიღებ, მაგრამ მინდა რომ გავაკეთო ესეთი ცდა, აი ადამიანი მწერს რომ ისევ სალამი. ეხლა მივხვდი რომ არა მარტო სითხე მიყავისფერდება 2 მილიგრამიან MTL ბაქს რო უსვლის სპირალსო, ან 2 მილიგრამიან მილilitrიან და არა მილიგრამიან. ხო, ამაზე ცალკე უნდა გავაკეთოთ ესე იგი ვიდეო. რას რა ქვია? ბაკები იზომება მილilitrებში. ანუ მოცულობა ბაკის მილilitrებში იზომება, მილიგრამებში იზომება სითხეს რამდენ მილიგრამ ნიკოტინს შეიცავს. ანუ 2 მილilitrიანი MTL ბაკი აქვს. და ერთ ბაკს რო ვცლიო, სპირალს უკვე ნადები აქვს. და გემოც ცუდი აქვს. დავშალე რამდენჯერმე და ერთი ბაკის დაცლით სპირალი არ უნდა იყოს, ეს მგონია. ვფიქრობ სიცხის ბრალი. ანუ დავშალე რამოდენიმეჯერო და ერთი ბაკის დაცლით ბინძურდება სპირალია. ბამბა და სპირალი რა თქმა უნდა სუფთა მედო, მაგრამ ასე აკეთებს. ანუ ერთ ბაკში, ერთი ბაკის დაცლის შემდეგ, 2 მილilitrიანი ბაკის დაცლის შემდეგ, აი სულ ახალი სპირალი მიდევსო, ახალ ბამბას ვდეფო და 2 მილilitrიან ბაკის დაცლის შემდეგ აქვს შავი ნადები და გემოც ცუდი აქვს. და ამას აკეთებსო და მე ვფიქრობ რომ სითხის ბრალიაო და ეს სითხი არისო ჯოკერის მარწყვია. ხო და აი ხა მე მაქვს ჯოკერის სითხე. ზუსტად ჯოკერის მარწყვი მაქვს. ხო და 1-2-3 ჩასხმა კი მაქვს ბაკში. ხო და სანამ მაქვს მინდა ცადო. ოღონდ მე MTL ბაკზე მარწყვს ვერ ავაორთქლებ. მე არ მიყვარს ეს ტკბილი სითხეები. MTL ბაკზე მარწყვი ტკბილი სითხეა. ხო და რო გაითვალისწინოთ რაც უფრო მეტად არის ტკბილი სითხე, მით უფრო აბინძურებს სპირალს. იმიტომ თვითონ ეს სითხეები აბინძურებს, ტკბილი სითხეები აბინძურებს
სპირალს. პლუს ამას თუ სითხეში არის დამატკბობელი გარეული კიდე უფრო მაგრად აბინძურებს, მაგრამ მე როგორც ვიცი, მე ველაპარაკე ადრე ჯოკერის მწარმოებელს და კითხე. მან დარწმუნებით მითხრა, რომ მე სითხეებში დამატკბობელს არ ურევო, ადრე ურევდიო, ეხლა აღარ ურევო. არც გემოს გამაძლიერებლებს არ ურევო. ანუ არისო სუფთად კონცენტრატი რაც მოდის. ხო და აი ეხლა მინდა ავიღო აი სუფთა ბაკი. მოზიკა დავიდეთ ამ სცენაზე. სუფთა ბაკი მინდა ავიღო და ამ სუფთა ბაკში ჩავასხა ჯოკერის მარწყვის სითხე. სპირალი გაწმენდილი არ არის ახალი სპირალი, მაგრამ გაწმენდილია. რა დაგანახოთ უკეთესად. მე ფოკუსს ვერ ვასწორებთ. ნუ ჩანს პრინციპში, რომ სუფთა სპირალია. ნუ ახალი არ არის, მაგრამ გასუფთავებული გაწმენდილი სპირალია, გამორეცხილი ბაკია. ხო. ამ გახსენებაზე ბარემ იმასაც გეტყვით, რომ ბაკები ყოველთვის გქონდეთ გამორეცხილი. ეს არის აუცილებელი. დაახლოებით 10 ბაკზე, არა 10-იც ბევრია. 5 ბაკზე, აი 5 ბაკი გაცალეთ და ბაკი გამორეცხეთ. თუ არ ცლით ბაკს, 5 ბაკს ერთ თვეში დაუშვათ, ხო? თვეში ერთხელ მაინც უნდა გამორეცხოთ. და როდესაც ბაკს არ ხმარობთ, ხო? სულ ერთია ბაკი იქნება თუ დრიბკა ატომაიზერს თუ არ ხმარობთ, შეინახეთ აი ესეთ მდგომარეობაში. გამოაცალეთ ბამბა, თუ სპირალი გამოსასვლელი არ არის, გაწმინდეთ უბრალოდ ის სპირალი, გამორეცხეთ ბაკი, გაამშრალეთ და შეინახეთ ესე, გაამშრალეთ ოღონდ. და მშრალ მდგომარეობაში შეინახეთ აი ესე. აი ესე აწყობილი, როგორც ახლა მე მქონდა. იმიტომ რომ დავუშვათ არ ხმარობთ ახლა ბაკს რაღაც პერიოდი, მაგრამ ოდესღაც ხო ვიხმართ და როცა დავაპირებთ ამის ხმარებას, მაშინ მაინც გამოსარეცხი გვექნება. პირდაპირ მაინც ვერ ჩავასხავთ სითხეს და ავაორთქლებთ. მაინც გამოსარეცხი იქნება და როდესაც ბინძური ბაკი გვიდევს, იქ შეიძლება კოროზია მოხდეს მეტალის. შეიძლება საერთოდ აყვავდეს იქ რაღაცა გაჩნდეს რაღაც ორგანიზმები. ამიტომ აუცილებელია ბაკი გამოირეცხოს, გასუფთავდეს, გაშრეს და აი ესეთ მდგომარეობაში შევინახოთ. ხო, ეხლა ბარემ მე აქვე ჩავდებს ბამბას. ბამბა ჩადებული არა მქონდა. აი ამ ბამბას გამოვიყენებ, კარგი ბამბაა სხვათა შორის. ძალიან კარგი ბამბა, 1 მინუსი აქვს და გეტყვით და განახებთ ეხლა რა მინუსი აქვს. ესე ამოვიღოთ. ბამბის ჩადებისას ხელები უნდა იყოს სუფთა, ანუ დაბანილი უნდა გქონდეთ ხელები. დაბანილი თუ არ გიქნებათ ხელები, გემო წამოიღებს რაღაც ძალიან სულ მყრალ გემოს. ორთქლი წამოიღებს უფრო სწორად. ხო, ეს არის ჩვეულებრივი ალიენი, სპირალი. არის ალიენი. 3 ჟილა აქვს შიგნით და ზევიდან დახვეული აქვს მოთული.
აი რა აქვს ამას მინუსი, აი ეს. აი ვერაფრით ვერ მოუბავ თავს, აი აქ ხო უნდა გახდეს რაღაცა წვრილი არა შეძრეს სპირალში. აი ძალიან მაგრად თუ არ დააწვევი და დაგრიხავ, ვერაფრით ვერ გააკეთებ ამას. რაც არის ნამდვილად მინუსი, მაგრამ როგორც ჩანს ამ ბამბის თვისება არის ეგეთი. ესე გავუყრი ბამბას. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ბამბა უნდა მოძრაობდეს შიგნით, მაგრამ თავისუფლად არ უნდა მოძრაობდეს, მჭიდროდ უნდა იჯდეს სპირალში და ისე მოძრაობდეს სპირალში ბამბა. არ უნდა იყოს გაჭედილი, ისე რომ ბამბის გამოწევის დროს სპირალი დაიგრიხოს საერთოდ და არ გამოვიდეს ბამბა, მაგრამ ბამბა უნდა იყოს სავსე სპირალში. ახლა ამას ჩავდებ უცებ. სათვალეს გამოვიცვლი თორე ვერ ვხედავ მე ამ პატარა სათვალეთ ვერაფერს. და ფეხებს ახლა ამ ბაქში დავარცხნა არ ჭირდება, დავარცხნა რას ქვია? აი ესე დავარცხნა, ანუ სად არის? რო დაგანახოთ. აი ესე დავარცხნა, ანუ გამოხშირვა შიგნიდან. შიგნიდან გამოხშირვა. ამ ბაქს ეს არ ჭირდება, ზოგიერთ ბაქს ჭირდება. ამ ბაქს ეს არ ჭირდება, მით უმეტეს იმ სითხეზე, რომელსაც მე ვხმარობ, ეს იქნება ზედმეტი. მე არ ხმარობ სქელ სითხეს. ისე რომ პრობლემა არ აქვს იმისი, რომ ბამბამ შეიწოვოს სითხე. ამიტომ გამოხშირვას არ ვაკეთებ. მე მგონი გარეხმები რაღაც შემოდის მიკროფონში, იქ ძაღლების ყეფა, იქ ვიღაცები დარბიან, ყვირიან ბავშვები, იმიტომ რომ ეს სკოლასთან ცხოვრობდა. სკოლიდან გამოდიან, ხმაურობენ ბავშვები. იქით კიდე მშენებლობა მიდის, კიდევ კარგი დღეს არაფერს არ ბურღავენ და არაფერს არ ხერხავენ. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით. აი ესე ჩავაფინე ბამბა. ანუ სპირალი მთლიანად შევსებულია ბამბით, ოღონდ გაჭედილი არ არის ბამბა სპირალში. სპირალში გაჭედილი რო იყოს ბამბა, უბრალოდ ბამბა ვერ მიაწოდებს სპირალს სითხეს კარგად და გვექნება დამტვრის გემო ყოველთვის. ახლა ავიღებ ჯოკერის მარწს, როგორც ჩანს ამაზე იყო ლაპარაკი, ცოტა არის დარჩენილი ჩემ მარაგებში და დავასრულებ. დასრულება ხდება ესე. 1-2 წვეთი ბამბის ფეხებზე და 1 წვეთიც სპირალს მოკლე ფაერი, ანუ ესე ძალიან მოკლე დროით დავაწვევი fire relax, იმისთვის რომ სპირალმა შეიწოვოს შიგნით.
ეს სითხე. აი ესე. და გავუკეთებ ახლა ამ ბაზას თავის რეზერვუარს. და ეს ესეთი ბაკია, რომ აი ეს კალიცო აქვს ქვედა მხრიდან გასაკეთებელი ისე ვერ ავაწყობთ. ეხლა აწყობილია ბაკი და ჩავასხომ სითხეს შიგნით. ეს ბაკი არის 4.5 მილილიტრი. დევადობს 4.5 მილილიტრი ჩადის. ანუ ამ ბაკის ნახევარი რო ავაორთქლო ეხლა მე, ხო? ამ ბაკის ნახევარი რო ავაორთქლო. გამოდის რომ აი ეს 2 მილილიტრი ავაორთქლო. რომელიც ავაორთქლა იმ ადამიანმა და თქვა რომ 2 მილილიტრის მერე სპირალი გაშავებულია და ზედ ნადები აქვსო, ბამბა გაშავებულიაო და გემო მოაქვს ცუდია. ეხლა ვნახოთ. მე გავაკეთე ზუსტად იგივე. გამოვცვალე ბამბა სპირალში, გავწმინდე სპირალი, გავრეცხე ბაკი. ჩავასხი ზუსტად ის სითხე, რომელიც სითხეც აქვს ადამიანს და რომელიც სითხესაც მოიხმარს. და ეხლა ავაორთქლებ. სანამ ეთერში ვარ, ავაორთქლებ. ვეცდები რომ მთლიანად ავაორთქლო, ანუ ორჯერ მეტი სითხე მოვიხმარო და მე ვნახოთ რა შედეგი იქნება, მეც მაინტერესებს. ყოველ შემთხვევაში მე აი თითქმის დაცლილი იყო, ხო? ეს მარწყვის სითხე, ხა მე ბევრი სხვადასხვა სითხე მაქვს და სხვადასხვა სითხეს როცა ვაორთქლებ, ამ შემთხვევაში ვერ ვიტყვი რომ აი ეს მაინდა-მაინც ეს სითხე აბინძურებს აი ამდენ მილილიტრში. და როცა ადამიანს ერთი ბაკი აქვს და იმ ერთ ბაკში ერთი და იგივე სითხეს ასხავს, მუდამ ის იმას შეუძლია დარწმუნებით თქვას ეს. მაგრამ ეხლა ვნახოთ. ყოველ შემთხვევაში ერთი ბაკის გაცვლაზე სითხე არ უნდა აბინძურებდეს სპირალს. აი ამის თქმა ზუსტად შემიძლია. ერთი ბაკის გაცვლაზე ავიღოთ ბაკი 4.5-იანი და არა 2-იანი, 4.5 მილილიტრიანი. არ უნდა აბინძურებდეს სპირალს. ეს შეუძლია მხოლოდ თამბაქოს სითხეს გააკეთოს. ორგანული თამბაქოს სითხე შეიძლება ეს გააკეთოს. ზოგიერთი თამბაქოს სითხე ისეთია, რომ დაახლოებით 9 მილილიტრში სასწაულად აბინძურებს სპირალს. ნუ ეხლა მაგისთან სითხეებს არც მოვიხმართ, ხო? ეს არის საცდელი ვარიანტები. და ამ დროს ამის მიზეზი ხდება გაფილტრვა სითხის რა იყო და იმ კონცენტრატის, თამბაქოს კონცენტრატის გაფილტრვა, რა დონეზეა გაფილტრული. და როგორი გაფილტრულია. აი ამის შედეგად ხდება სპირალის დაბინძურება. ეხლა
სანამ მე ამას ვაორთქლებ, პრინციპში შემიძლია გიპასუხოთ რაღაც კითხვებზე. არის იქ კითხვები დაგროვილი, ბარემ გავცემ რამოდენიმე კითხვას პასუხს და პლუს თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ თქვენი კითხვები და ბარემ თქვენ კითხვებსაც გავცემ პასუხს თუ რა თქმა უნდა გექნებათ შეკითხვა. მაგ შემთხვევაში დაწერეთ. მანამდე მე გავცემ პასუხს აგერ ამას. ხო, ვიდეოს შეიძლება წვეტა კონდეს და ესე შემდეგ ან შეჩერება არ გაგიკვირდეთ. როგორც თქვი უკვე მოუმზადებელი სტრიმია. აი პირდაპირ სპონტანურად როგორც კი წავიკითხე მესიჯი, მაშინ მე მომივიდა თავში აზრად, რომ ეხლა შემიძლია გავაკეთო სტრიმი. მართალია რაღაც წუნი ექნება ხარისხში, მაგრამ ეს უფრო ინფორმაციული სტრიმია, ხო, ეს რაღაც ფილმი არ არის. რომ ჩვენ კონტენტის ხარისხზე ვიზრუნოთ. ხო, აი ადამიანი მწერს, რომ მოკლედ კონკრეტული ერთი აქვს, კონკრეტული ატომაიზერი აქვს, სახელით დამიწერა, აგერ ზევსი მაქვსო და სად შეიძლებაო სპირალის შეძენაო ხარისხიანისა. კარგია, რომ ხარისხიან სპირალს ეძებს და არა ჩინურ ნაგავს. და ალბათ გასინჯა ის ჩინური ლარიანი სპირალები და უკმაყოფილო დარჩა. ხო, თუ სპირალი გინდათ, ეხლა არის ადამიანი, რომელიც აკეთებს კარგ სპირალებს, ხარისხიან სპირალებს, მე აღარ ვაკეთებ სპირალებს, მხედველობა გამიფუჭდა ძალიან და ვერ ვხედავ უბრალოდ, ელემენტარულად ვერ ვხედავ. ჩემთვის რაღაცას მოვახერხებ კიდევ და ისე რომ მასიურად და რამოდენიმე გავაკეთო არა, ერთ წყვილს უნდები რამოდენიმესაც და მომწერეთ და ჩაგიგდებთ მონაცემებს და თუ ექნება დაუშვათ მზად ან ექნება საშუალება გაიკეთებთ, მოგხედავთ ძალიან პატიოსანი კაცია. ოღონდ არ გიგონოთ, რომ ლარი ეღირება. ლარათვისაც უნდა მიმართოს ჩინეთს. ხო, და რატო მინდოდა ამის თქვა. ანუ სულ ერთია სახელწოდებას რო წერთ, კი ბატონო, დაახლოებით ვიცით, ხო, როგორი სპირალი უნდა. მაგრამ როდესაც ეუბნებით ადამიანს, რომ სპირალი მინდა, უნდა უთხრათ დასახელება, რამდენ სპირალიანი ბაკია და როგორი მოდი გაქვთ. იმიტომ მოდიდან გამომდინარე არის ის, თუ როგორ სპირალს გაკაჩავს საერთოდ ეს მოდი. შეიძლება სპირალი ისეთი დამზადდეს ერთი ამოწყობილობის ბაგისთვის, ხო? რომ მოდმა საერთოდ ვერ წაიკითხოს. ან წაიკითხოს და უარი გითხრათ მუშაობაზე. იმიტომ მოდები სხვადასხვანაირია. და გათვლილია მაგისთვის, რომ როგორი მოდიც აგაქვთ და როგორი ატომაიზერიც აგაქვთ. შესაბამის სპირალს გაგიკეთებთ ის ადამიანი, რომელიც აკეთებს სპირალებს. თუ რა თქმა უნდა დრო ექნება და შესაძლებლობა, იმიტომ რომ ესე არ არის, რომ ვიღაცა დაუშვათ სპირალებს აკეთებს და მხოლოდ ის აქვს საქმიანობა. ეს ადამიანები მუშაობენ
და უბრალოდ თავისუფალ დროს გააკეთებენ. ან შეიძლება მზად გქონდეთ. აქ რუსთავში სითხეს სად ვიყიდიო, არ ვიცი. წარმოდგენა არ მაქვს რუსთავში სითხეს სად იყიდით. გამარჯობა შაკო. არ ვიცი. მე ერთჯერადების არ ვიცი. მე ერთჯერადები არ მაქვს. შესაბამისად არც ვიცი რომელი ერთჯერადია კარგი და რომელია ცუდი. არ მაქვს რა, არ ხმარობ, არ მოვიხმარ. ხო, პოდების ქოილები უნდა ბევრს. რამოდენიმეჯერ ვიდეოებში მაქვს ნათქვამი. როდესაც ყიდულობთ რაღაცა ეგზოტიკური დასახელების პოდს, ეს იმას ნიშნავს, რომ იმის ქოილს თქვენ საქართველოში ვერ იშოვით. ქოილს თუ ვერ იშოვით, პოდს ვერ მოიხმართ, ხო? ქოილის გარეშე. შესაბამისად, ეს ფული არის გადაყრილი. იყიდეთ ისეთი პოდი, რომელიც იყიდება საქართველოში მაღაზიებში. აი, ისეთი პოდი იყიდეთ, იმიტომ რომ იმის ქოილები საქართველოში იქნება. თუ დაუშვათ მაინდამაინც იყიდით რაღაცა სხვა პოდს, რომელიც საქართველოში არ არის, მაშინ მოიძიეთ, რომ ჩინეთში მაინც იყოს იმის ქოილები დღეს. იმიტომ რომ ესეთი ვარიანტია, რომ შეიძლება პოდი იყოს ძველი გამოშვებული, ქოილებს უშვებდნენ რაღაც პერიოდი, 1 წელი დაუშვათ ან 2 წელი და შეწყვიტეს მერე იმ ქოილების გამოშვება. და იმ ქოილებს ვერც იქ ვერ იშოვით. ამიტომ იყიდეთ ისეთი პოდი, რომელიც საქართველოში არის გაყიდვაში. და მაგის ქოილებს უფრო მარტივად გიპოვით, იმიტომ რომ ვინც ყიდის პოდებს, ის ყიდის ქოილებსაც, ხო? იმას როგორც პოდი ჩამოაქვს, ისე ქოილიც ჩამოაქვს პოდისთვის. ეს არის სახარჯი მასალა, რომელზეც რა თქმა უნდა ფულს აკეთებს ისიც, ჩინელიც და თქვენ ყველა ვარიანტში ფულს იხდით. ამიტომ ჯდება საერთო ჯამში პოდი ძალიან ძვირი. იმიტომ რომ იქ მიდის ქოილები, ქარხნული ქოილები და ქოილები უნდა ხშიროთ, უნდა ცვალოთ ხშირ-ხშირად. შესაბამისად, ფული უნდა იხადოთ. ამიტომ არის რომ თვითონ პოდი ძვირი არ ღირს. ამ სეტთან შედარებით, იმიტომ რომ სეტში რა შედის? პაკი ცალკეა, სპირალი ცალკეა, ბამბა ცალკეა, ხო, მაგრამ ეს ერთხელ გადაიხდი და მორჩა. აკუმულატორები ცალკეა, მოდი ცალკეა და კიდევ აკუმულატორების დამტენიც უნდა გქონდეთ, იმიტომ რომ მოდში აკუმულატორები არ დადენოთ. მოდში აკუმულატორების დატენამ შეიძლება გამოიწვიოს მოდის გაფუჭება.
ძალიან მოკლე პერიოდშიც. ყოველთვის უნდა დატენოთ გარე დამტენით ჯერ ერთი. მეორე აი ორ აკუმულატორიანი მოდი თუ გაქვთ, სასურველია 4 აკუმულატორი გქონდეთ საერთო ჯამში და გარე დამტენში ორ აკუმულატორს დატენით, ორ აკუმულატორს ხმარობთ. დაიცლება, განიმუხტება ეს აკუმულატორები, გამოცვლით უბრალოდ. ჩადებთ დატენილს და რომელიც განმუხტულია, ჩადებთ დასატენად. ისე რომ პრობლემა არ გექნებათ. ხო. და არა გაქვთ საყიდელი ქოილები. დამავიწყდა რაზე ვლაპარაკობ. ქოილები არა გაქვთ საყიდელი. იმიტომ რომ დაბინძურდება სპირალი და უშუალოდ გამოცვლით ბამბას. ბამბა უფრო იაფიღებს, აი მაგალითად ეს კარგი ხარისხის ბამბაა და დაგიждდებათ ესეთი ბამბა დაახლოებით გააჩნია ტრანსპორტირება როგორ იქნება, $5 ღირს მოკლედ იქ. ნუ ამას პლუს ტრანსპორტირება დაემატება რაღაცა და მორჩა. გეყოფათ დაახლოებით ნუ ეხლა მე ინტენსიურად მოვიხმარ და მყოფნის ეს 1.5 დაახლოებით 3-4 თვე. 3-4 თვე შეიძლება მეტიც ცოტა. და აი ესაა სულ ჩემი ხარჯი. 3-4 თვის მანძილზე სპირალი კარგი მიდევს, 3-4 თვე ძლებს თავისუფლად. $5 პლუს ტრანსპორტირება. დაუშვათ 20-25 ლარი მიჯდება, ხო? 3-4 თვე. რო ავიღოთ დაუშვათ პოდის ქოილი ღირს სიტყვაზე 10 ლარი, ხო? უფრო ნაკლები არ ამგონია რა გერდეს. და მაქსიმუმ კვირაში ერთხელ უნდა ვცვალო. გააჩნიათ ან რომელ სითხეს მოვიხმარ, ან კვირაში ორჯერ, ან კვირაში ერთხელ მაქსიმუმ. კვირაში ერთხელ იმას არ გადაცდება არც ერთ ვარიანტში. თუ მე მოვიხმარ ბოლოს თორე ხა. ერთი-ორი ნაპასი თუ ამოვარტყი დღეში და გადავდე გვერდზე, მაშინ საერთოდ რა მინდა, ხო? ანუ გამოვიდა რომ თვეში სულ ცოტა მჭირდება 4 ქოილი და 4 თვეში დამჭირდება 16 ქოილი, ხო? 160 ლარი ხარჯი. 160 ლარი ხარჯი მხოლოდ ქოილის. მხოლოდ ქოილის ხარჯი. 160 ლარი და 20-25 ლარი ერთმანეთისაგან განსხვავდება, ხო? მithumetes კაია. კარგი გემრიელი სითხეა. მე საერთოდ მარწყვი არ მიყვარს. აი მარწყვის გემოთი არაფერი არ მიყვარს. იქ რო არის კამფეტები და რაღაცები, მარწყვის გემოთი არაფერი არ მიყვარს. მაგრამ სითხე მომწონს, კარგი მარწყვის სითხე მომწონს. თუმცა ახლა სულ ამას ვერ ავაორთქლებ, ხო? კიდევ სხვა გემოებიც უნდა დავიხმარო. ვიდრე ერთი და იგივე გემო მომაბეზრებელია. რაც არ უნდა კარგი იყოს და რაც არ უნდა გემრიელი იყოს, ერთი და იგივე გემო მომაბეზრებელია. შაკო, იცი რაშია საქმე? მე ერთჯერაც არ ვიყიდი არც ერთ ვარიანტში. იმიტომ რომ ვიცი რომ ის ფული წყალში გადაყრილია, ჩემთვის. სხვა შეიძლება გამოადგეს, რა ვიცი. ვინც მომწერა,
არიან ჩამომტანები საქართველოში. ჩინელები არიან იქ რო ყიდიან და ისინიც მწერენ, მაგრამ არ ვაქცევ ყურადღებას, იმიტომ რომ ერთმა უკვე გაომიგზავნა ბრენდული ერჯერადები იყო და რაც მოაყოლა ანოტაციაში, ანუ ესეთიაო, იმის მეხუთედი იყო რა. ანუ რო არ მოეტყუებია, კიდე შეიძლებოდა რაღაცა გამაკეთებია. ანუ დამედო იმ ვიდეო რა. მაგრამ რახან მომატყუა. მომატყუა რა. ამპერაჟი აკუმულატორების მომატყუა. შესაბამისად ნაპასები მომატყუა, რამდენი ნაპასი ქონდა? თორე სითხე კი ქონდა გემრიელი. და კარგი სითხე ქონდა. კულერის გარეშე ქონდა, აი მენტოლის გარეშე სითხეები. ხო და არც ძალიან ისეთი სითხეები არ იყო, რომ ბევრი ყოფილიყო შიგნით ჩასხმული კონცენტრატი. ნაპასების რაოდენობაც ცოტა ქონდა. ანუ რეალურად ქონდა მაქსიმუმ 130 ნაპასი და მიმტკიცებდა რომ 500-600 ნაპასიაო. ხო და მაგისთანა რომც დავდო ხო ეგ ვიდეო. ანუ მაგ ვიდეოში იქნება დასახელება ბრენდის, თვითონ ეგ ერჯერადი ნაჩვენები და როგორც პრაქტიკა აჩვენებს, ცუდიც რო თქვა, რომ არ ვარგა თქვა, იმიტომ არ ვარგა რა, ნორმალური იყო, უბრალოდ ანოტაციაში რაც ეწერა ტყვილი იყო მთლიანად. ხო და რო თქვა, რომ ტყვილია თქვა, მაინც წავა ხალხი და იყიდის. რასაც მე ვაპორესოს და დრაგს ვაგინებ. ჩემ არხზე, იმიტომ რომ არ ვარგა, ვაპორესო, დრაგი, სმოკი. ეს არის უვარგისი ბრენდები, უვარგისი. შეიძლება ერთმა მოდელმა ივარგოს მარტო მაგათმა. ივარგოს ისიც ისე რა. ხალხი მაინც მიდის და ყიდულობს, ამიტომ არ მინდა არც ცუდის თქმა, არც კარგის თქმა მაგაზე, მით უმეტეს ერთჯერადზე რა. კარგი რო იყოს, სხვა ამბავია, მაგრამ მე არ ვიცი კარგივი რა შემოდის. არიან შემომტანები, რომლებმაც მომწერეს, პასუხად ჩემგან მიიღეს, რომ მე რეკლამას არ ვაკეთებ. რომლებმაც დაჟინებით მაინც მთხოვეს, რომ რეკლამა არ გვინდა, უბრალოდ თქვენი აზრი გვაინტერესებსო. როგორიო? უთხარი, კი ბატონო, ზოგს უთხარი, ზოგს მივწერე, ზოგს პირადად შევხვდი. არ მეზარება თუ დრო მაქვს. თუ იქნება იქ ისეთი აკუმულატორი, რომელიც გაძლებს დაუშვათ 6-700 ნაპასზე. მეტი არცაა საჭირო. ან თუ იქნება იქ იმდენი რაოდენობა ნაპასების, რომელიც აბინძურებს სპირალს. ანუ 1000 ნაპასის ზევით უკვე კატასტროფაა სპირალის მოხმარება, ხო? შენ რომ მე მაძლევ 10,000 ნაპასიანს და 15,000 ნაპასიანს. მე ხო იმას დავშლი და გავფრთხილებ, რომ მე იცოდე ყველანაირად უნდა შევამოწმო ეს, მე დავშლი კიდევაც და ამ დაშლილსაც ვაჩვენებ. რა მდგომარეობაშია სპირალი, რა მდგომარეობაშია აკუმულატორი და ესე შემდეგ. აი ამას უკვე როგორც ჩანს უფრთხიან. იმიტომ რომ მე რო დავშლი და ვაჩვენებ რა ნაგავიც არის შიგნით, აი ამას უკვე უფრთხიან და ესე კულტურულად მემშვიდობებიან. ანუ თვითონაც იციან, რომ ეს პროდუქტი არ უვარგათ. მე რეკლამას არ უკეთებ და არ ვიტყვი, რომ უფრა კარგია, ან არ გავჩუმდები, მე პირდაპირ ვიტყვი ყველაფერს, რასაც დავინახავ. და აი ეს უკვე აღარ უნდათ. როგორც სმოკს არ უნდა რა. ანუ სმოკი, რომელი ბრენდის არის სმოკი, ეს ბრენდი, როცა უგზავნის ბლოგერს თავის მოწყობილობას,
აყოლებს ინსტრუქციას რა უნდა ელაპარაკოს და არაფრით არ შეიძლება რომ რაღაცაზე ცუდი თქვას. სამაგიეროდ ფულს უხდის. მოწყობილობას უგზავნის და პლუს ფულს უხდის, მაგრამ ეს არის რეკლამა. და რეკლამას ბლოგერები აკეთებენ და მე ბლოგერი არა ვარ. ეხლა გამოდის რომ ვითომ ბლოგერი ვარ, მაგრამ მე უბრალოდ ჩემ გამოცდილებას ვაზიარებ. რეკლამას მე არ ვაკეთებ. ფულს არ ვიღებ. თუ გამომიგზავნე. უარს არ გეტყვი. შეიძლება საერთოდ არ დავდო იმაზე ვიდეო, ამასაც ვეუბნები. შეიძლება არ დავდო საერთოდ. ისე რომ გამოგზავნილი გექნება ის ხო ფული ღირსა რა. თან 1 და 2 ხო არ უნდა გამომიგზავნო, უნდა გამომიგზავნო რამოდენიმე 1, 10, 15, 20 წელი ხო, რომ მე რაღაცა აზრი ჩავამიყალიბდეს. პლუს დრო უნდა, შენ რომ მე გამომიგზავნი დაუშვათ 2000 ნაპასიანს. მე ხო ეს 2000 ნაპასი უნდა დავარტყა. და მე ხო დღეში მაქსიმუმ 50 ნაპასი დავარტყა, მეც ხო არ დავარტყავ. იმიტომ რომ ჩემ თავის ტერიგი არა ვარ. ეს ვინც არ იცის, ის არ ტყავს დღეში 50 და 100 და 200 ნაპასსაც. რითიც ძალიან დიდ ზიანს ღებულობს, მაგრამ იმან არ იცის ეგ. მე ხო ვიცი, მე კი ვამბობ ჩემ ვიდეოებში ყოველთვის ამას, მაგრამ ყველა ხო არ უყურებს ამას. ხო, სავარაუდოდ არ მექნება. იმიტომ რომ არც ერთი მომწოდებელი არ არის მზად რომ იმის პროდუქცია ვიღაცა მაგინოს. არც ერთი მომწოდებელი არ არის მზად. ზედაპირულ გარჩევას მე არ დავიწყებ. აი ესე პირდაპირ ლაივში ჩავრთავ დაშლის მომენტს. ხო, მოვიხმარ დაუშვათ ერთჯერაც. თავიდან ბოლომდე. ერთი ნაპასებს დავითვლი. რამდენი ნაპასია. მერე დავშლი. პირდაპირ ლაივში დავშლი. და მეც ვნახავ და თქვენც ვნახავთ. რა არის შიგნით და მე დარწმუნებული ვარ რომ შიგნით იქნება კატასტროფა. ისინიც დარწმუნებულები არიან მაგაში და ამიტომ არის რომ არ უნდათ. ხოდა მე სულ არ მჭირდება ის ერთჯერადები. ეს ჩემთვის არის ზედმეტი ტვირთი ესე ვთქვათ რა, მაგრამ შეიძლება დაუშვათ ამის გაკეთება რომ მომხმარებელს დავანახოთ ხო რა ხდება და როგორ ხდება იმაში. ეს ჩემთვის ზედმეტი ტვირთია. ეს იმათ ჭირდებათ. მაგრამ ისინი ზუსტად არიან დარწმუნებული რომ მაგათი პროდუქცია არ ვარგა და რომ განვიხილავთ ესე დეტალურად მაგასაც დავინახავთ უკვე თვალნათლივ ხო? პირდაპირ ლაივში. და მაგისტრის მზად არ არიან ახლა იმათ ჩამოტანილი აქვთ 1000-ობით ეგა ხო? ნებისმიერი ჩამომტანი ვინც არის 1000-ობით ჩამოაქვს ეგა. იმიტომ რომ იქ პატარა პარტიები არ არის. ღირს კაპიკები ყიდიან ძვირად. მოგება ძალიან დიდია ეს. მოგების მარჟა აქვს უზარმაზარი. ამიტომაც ჩამოვდა სავსეა ეგერ ჯერადებით ორი. მაგ ხელა მოგება რო არ იყოს, კი არ იქნებოდა ეგენი. ხო, ამიტომ მომავალშიც არ იქნება. იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი რომ არავის არ უნდა რომ თავისი პროდუქცია რომელსაც ყიდის ის პროდუქცია ვიღაცა მაგინოს. მიუხედავად იმისა რომ მაინც ვაგინებ და მაინც ყიდულობთ.
იმ დღესაც ერთი დამიკავშირდა და მეუბნება რომ აიო დრაგი მაქვსო და ვერ ხედავს იმასო რომ აერთებს no atomizer-ს უწევს რატო ყიდულობ მე დრაგს ხო გეუბნები ყოველ ვიდეოში სადაც დრაგზე ჩამოვარდება ლაპარაკი არ ვარგა ბუბუს წარმოებას საერთოდ არ ვარგა ვერ აერთებენ წესიერად პაიკა არ ვარგათ არაფერი არ ვარგათ საერთოდ მაგრამ მაინც ყიდულობენ და იმიტომ რომ რეკლამა აქვს იმას და აქედან კიდე მე რეკლამა გავუკეთო არ მინდა ერთი გუპუ განხილვა გავაკეთე პირდაპირ ლაივში და იმაზე ზვინანე არ ვარ გამეთქი და ყველა წავიდა და ისიყიდა და მერე პრობლემები აქვს და პრობლემა რო გექნებათ მერე მენ უღარ მწერთ ეს როგორ გავაკეთო და ის მე ის დრაგი რომელიც გაჩვენეთ მაშინვე გავასხვისე ხო არა არ გამიყიდია ზოგჯერ ჩუქნი ხოლმე რა რაც არ მჭირდება ზოგჯერ ვყიდი მაგრამ ის დრაგი არ გამიყიდია გავაჩუქე გავათამაშე კიდევაც აი მაგალითად გეტყვი აი ეს მოდი ქონდა რამოდენიმე აი ეს მოდი ზუსტად ზოგი გავყიდე ზოგი გავაჩუქე გათამაშება როგორ გათამაშება როგორც ესეთი არ ხდება. უბრალოდ როცა მინდოდა რომ მეჩუქებია დაუშვოთ ვიღაცისთვის რანდომაიზერში ვაგდებდი ყველას და რანდომაიზერი თვითონ ირჩევდა ვის ვაჩუქებდი. გათამაშება სხვა რაღაც გათამაშების ვარიანტში რაღაცა უნდა გააკეთოთ და ამას თუ გააკეთებთ მე არაფერს არავის არ ავთხო. უბრალოდ როცა მინდა მაშინ ვაკეთებ საჩუქარს. ზოგს პირდაპირ ჩუქნი და თუ მაქვს საშუალება ყველას ერთად ჩავყრი რანდომაიზერში და რანდომაიზერი თვითონ ირჩევს ვის ვაჩუქო. ხშირად არ არის ეს, მაგრამ როცა არის, მაშინ არის. გავსკდი ამის ავთქლებით. აღარ მინდა ეს თავისუფალი ნაპასი, MTL მინდა. თავისუფალ ნაპასზე მე ვარტყავ მაქსიმუმ 2-3 ნაპასს და გადავდებ გვერდზე მე MTL-ს ხმარობ, მაგრამ ეხლა ამ შემთხვევაში მინდა რაც შეიძლება მალე დავცალოთ, ხო? სალამი გაგუში. კარგი ხანია არ გამოჩენ ხარ. არ ვიცი. მრიცხველი არ ჩამირთია. და არც გაზომილი არ მაქვს ეს ბაკი რამდენი ნაპასია. თუ გაინტერესებს შემდეგ შევსებაზე გავანოლებ ნაპასების რაოდენობას და გავზომავ რამდენი ნაპასია. პრინციპში ლაივია და შეიძლება ჩაუჯდე და დაითვალო რამდენი ნაპასი დავარტყი.
ხო მივუბრუნდეთ შეკითხვებს რახან შეკითხვები არა გაქვთ მივუბრუნდეთ შეკითხვებს ბარემ გავცემ ამას ამ შეკითხვებსაც პასუხს ვეიპის ხელოსანი ხო ბევრია ესეთ შეკითხვა ვეიპის ხელოსანი სად არის არ არის ვეიპის ხელოსანი არ არსებობს პრინციპში ნებისმიერ მობილურის შემკეთებელი ხელოსანი ვინც არის სპეციალისტი ნებისმიერ შეუძლია რაღაცა მარტივი თუ არის იმის გაკეთება ნებისმიერ შეუძლია მაგრამ ჯერ ერთი რო არ უღირს მეორე ეს ჩინური მოდები ისეთია მეტწილად თანაც რო დაშლი და ააწყობ შეიძლება რაღაცა სხვა გაუფუჭდეს კიდე იმიტომაც ღირს იაფი აბა 30, 35, 40, მაქსიმუმ $45 ხო? ხა რა უნდა გააკეთონ? ამ ფასად თან ეს ფასი არის გასაყიდი ფასი იქ. Ну, ჩვენთან სამჯერ ძვირიღეს რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვამბობ იქ რომ გამოიწეროთ. თვითონ ანუ რეალიზატორებს აძლევენ $20-25. ზოგიერთი $15 ზღვის და ხა მაგ ფასად რა მოდი უნდა გააკეთონ, აი რა ხარისხი უნდა კონდეს იმას ისეთი. არის კარგი მოდები, მაგრამ ისინი ღირს ძვირი. და უფრო დიდხანს ძლებს რა თქმა უნდა. $150 ხარისხიან ვეიპს ვიყიდიო, ხარისხიანი ვეიპის რა მოგახსენოთ? $150 თუ. $150 უხარისხოსაც ვერ იყიდით. პოდი. პოდს იყიდით. $150. ხო, რაც შეეხება მექანიკურ მოდებს. მექანიკური მოდები ჯობია დასაწყისისთვის არ იყიდოთ. იმიტომ რომ მექანიკური მოდი არის სახიფათო მოდი, იმას არ აქვს დაცვის მექანიზმები და შეიძლება რაღაცა ზიანი მოგაყენოთ ამ მოდმა. მით უმეტეს რომ აკუმულატორების არჩევანი საქართველოში არ არის. ჯობია მექანიკური მოდი არ იყიდოთ. ეხლა მექანიკური მოდი იყო ადრე ჩვენ ვყიდულობდით და ხმარობდით მექანიკურ მოდებს, იმიტომ რომ არ იყო პლატიანი მოდები. ისეთი პლატიანი მოდები, რომლებიც დაუშვათ გაკაჩავდა ორსპირალიან ბაგს მით უმეტეს
ისეთი პლატიანი მოდები, რომლის პლატაც კარგი იყო. ნუ იყო კარგი პლატა, ეს იყო DNA's პლატა და ღირდა ძვირი ხო, ეხლა ძვირი არის. მაგრამ ჩინურები არ იყო. ამიტომ სხვა გზა არ გქონდა, თუ გვინდოდა მოდი რომელიც გაკაჩავდა ორ სპირალიან ბაკს ისე რომ კარგი ბლომად ორთქლი ექნებოდა, ისეთი სპირალები ექნებოდა შიგნით. მაშინ უნდა გქონოდა მექანიკური მოდი. იმიტომ რომ იმას პლატა არ ჭირდება, იმას აკუმულატორი ჭირდება ძლიერი და ადრე იყო არჩევანი საქართველოში აკუმულატორების. იყიდებოდა კარგი აკუმულატორები, მაღალი ძაბვის, სანდო აკუმულატორები, რომელიც არ აგვიფეთქებოდა ხელში და ესე შემდეგ. პლუს ამას როდესაც მექანიკურ მოდს ხმარობთ, უნდა იცოდეთ წინაღობის გამოთვლა. რა წინაღობის სპირალი უნდა ჩადოთ შიგნით. ეს თუ არ იცით, ჯობია საერთოდ არ გაეკაროთ მექანიკურ მოდს. და ისედაც მე არ გირჩევთ მექანიკურ მოდს, სანამ არ გაერკვევით კარგად ვეიპინგში. მე მექანიკურ მოდზე მე მგონი ვიდეო არ მაქვს არანაირი საერთოდ დადებული. კი მაქვს შემორჩენილი ორი მექანიკური მოდი მაქვს შემორჩენილი, მაგრამ არ ამგონია რომ ვინმეს დააინტერესოს ახლა. თუ დაგაინტერესებთ, კომენტარებში ჩაყარეთ პლუსები და თუ იქნება რაღაც რაოდენობა. აბა 1-20 პლუსი მაინც თუ იქნება. მაშინ გავაკეთებ ვიდეოს. მექანიკურ მოდზეც. გაგუშ. ორი ცალი მაქვს მეთქი. ორი ცალი დამჭა. ორი მექანიკური მოდი დამჭა. ერთი ორ სპირალიანისთვის მაქვს და ერთი MTL-ისთვის. მაინც ყოველი შემთხვევით რა იცი რა ხდება. ხო, ყველა მოდზე თუ დამეწვა პლატები, მაგ შემთხვევაში გავამადგილებ. აი რამდენი დარჩა. მეტი როგორ დაგანახოთ, აბა. აჰა. ჩანს. კამერა გაიჭედა. Close-up-ის კამერა გაიჭედა. გადახურდა ალბათ. საწოდავ. საერთოდ უნდა გამორთო ახლა არ დაიწეს. ძველი კამერაა და რა ვქნა. ხურდება. გამორთე რო არ დაიწოს. ანუ close-ups ვეღარ განახეთ.
რამდენი ხანი 1 საათი კი იმუშავა. მეტი რა ქნას ახლა. კარგი კამერა ძვირი ღირს, ძვირი. ახალი რო ვიყიდო ძალიან ძვირი ღირს და ახლა აი ნახე რა. ამოწმებ ხოლმე იმაში. არა ქვია. მაღაზიებში რა ღირს კამერები. აი რო ვიყიდო ეხლა დაუშვათ. ერთი Sony-ს კამერა არა ისეთი ნავარო შეინდა რაღაც. აი აგერ გავხსენე ახლა A7 თან მესამე თაობის. მესამე თაობის A7 რო ვიყიდო Alpha 7 რა. 4300 ლარს. პლუს ამას ობიექტივი უნდა კიდე. ობიექტივის რო ვიყიდო რაღაცა 3000 ლარი მაგასაც უნდა. 7-8000 გამოდის რა. 8000 ლარი ნამდვილად არ არის ახლა იმისთვის რომ კამერა შევცვალო. არა, რა მონეტიზაციაა? ჯერ ერთი ამ არხზე მონეტიზაციას არავინ არ მომცემს და არც მე არ მოვითხოვ. ნამედანი. იმიტომ რომ მონეტიზაციის დროს ამოწმებენ ვიდეოებს და ეხა YouTube-ს არ მოწონს საერთოდ ვეიპინგი და შეიძლება კიდევაც დაბლოკოს ეს არხი და ან სტრაიკები მომცეს ისედაც არ მწყალობს და შესაბამისად არ მინდა რა მონეტიზაციას რო ჩართო ეხა მე შენ გეტყვი წელიწადში $5 მეტი მოგცეს ვინმე YouTube იხდის კაპიკებს ასე რომ მონეტიზაცია მას არ ექნება და იქიდან შემოსავალი არაფერი არ იქნება კი არა მე უყურებ უბრალოდ იმიტომ რომ სხვა რაღაცებს შეიძლება გავამადგეს რა კარგი კამერა ობიექტივით თორე ახალი კამერა ხა ახალიც არ არის მაგრამ რამოდენიმე წლის წინ გამოვიდა მაგრამ ნუ გაცილებით უკეთესად იღებს მაგრამ 8000 ვერ გადავიხდი ახლა კი დაახლოებით მასე დაჭდა. მასე დაჭდა და ძალიან ძვირი იყო. უბრალოდ სხვა გზა არ მქონდა. უბრალოდ სხვა გზა არ მქონდა. ხო. დაახლოებით 7.5 დაჭდა მხოლოდ ესა. სისტემური ბლოკი. 7.5 დაჭდა დაახლოებით. მაგრამ ამ სისტემური ბლოკით ბევრ რაღაცას ვაკეთებ, ხო? სხვადასხვა რაღაცას. მჭირდებოდა და იმიტომ გავაკეთე. გავაკეთე რა ავაწყე მე თვითონ. მე მგონი გავედით ბოლოში.
ეს რო სათნიკოტინი იყოს ხო მომკლავდა აქამდე უკვე სათნიკოტინი ანუ აი ამითი ხო ჩვენ ვანებებთ თავს სიგარეტს არა და ვცდილობთ რომ თავი დავანებოთ ნიკოტინზე დამოკიდებულებას ხო? ოხ ეს ბევრი იყო. თავრო დამეხვა. აი ამას ქვია პერედოსი. ნელ-ნელა მოდის სიმპტომები. ძალიც დავაყოლოთ თორე ხო, რაზე ვლაპარაკობდი? ამით ჩვენ ხო შეგვიძლია თავი დავანებოთ სიგარეტს. სათნიკოტინით სიგარეტს რა იყო და ნიკოტინზე დამოკიდებულებას. ყოველ შემთხვევაში შემცირება ნამდვილად გამოგვივა, რომ შევამციროთ ჩვენი ნიკოტინზე დამოკიდებულება. სათნიკოტინით ერთმნიშვნელოვნად ჩვენ ზრდით ნიკოტინზე დამოკიდებულებას. და შესაძლოა თუ ადამიანი იყო ვეიპერი და დაიწყო სათნიკოტინის მოხმარება, ის დაუბრუნდეს სიგარეტს, იმიტომ რომ ვეღარ გააგრძელოს სითხის საორთქლება ჩვეულებრივ ნიკოტინზე. და ესეთები არიან. ხო, მოკლედ ჩავსალე. და ეხლა იწყება. მაგრამ როგორ გაჩვენოთ? თუ კი არ ჩავრდე close-up-ი. თუ კი close-up-ი არ ჩავრდე, ვერანაირად ვერ გაჩვენებთ, ხო გამოდის. არ ირთვება, შევეცდები ამ კამერაში გაჩვენოთ. სხვა გზა არ არის. აი, ეს არის 4 მილილიტრი სითხის აორთქლების შედეგად რა მოუვიდა სპირალს. ეხლა შევეცდები რომ ამ კამერის ფოკუსი გავასწორო, რომ დაგანახოთ რა მოუვიდა. მე კი დავინახე უკვე. მაგრამ თქვენს ხომ უნდა დაგანახოთ. ვერ შვება. ფერი ბამბამ რა თქმა უნდა შეიცვალა ცოტა, მაგრამ სპირალი არის სრულიად უნებელი, როგორც ვხედავ. მაინც გავიგეთო მეორე სათვალიც. ხო,
ეგრეც არის. ნუ რა თქმა უნდა, გემოც არ შეუცვლია, გემო რო შეეცვალა ხო შევატყობდი. ეხლა მაინც მინდა რომ რამენაირად გაჩვენოთ. მაინც მინდა და თუ შევძელი ამის გაკეთება იქნება ძალიან კარგი. Так. ჩაირთო, მაგრამ რამდენი ხანი გვეყოფა, წარმოდგენა არ მაქვს. ესე რომ მაინც ცოტა ახლოდან. აჰა. და ფოკუსი რასწორებს. კარგად, აი. აი, ეს არის მაინც ერთი. ჩაურთო შუქი. აი. ჩვენი სპირალი. ფოკუს ხელით ვერ გავასწორებ. მინდა რომ კარგად დაგანახოთ. აჰა. აი გასწორდა, ხო? გასწორდა. არანაირი ნადები არ აქვს ზევიდან. და არაფერი პრობლემა არ აქვს. ასე რომ სითხის ბრალი არ არის. მით უმეტეს ეს ისეთი სპირალია, რომ ნადებს ადვილად იღენებს. 4.5 მილილიტრი ავაორთქლე აგერ თქვენ თვალ წინ. და სპირალს არანაირი ნადები არ აქვს. ნახოთ ახლა ბაკიც შიგნიდან. ბაკიც შიგნიდან სუფთა. მოკლედ არ არის ეს. ის რომ შავდება სპირალი ეს არ არის იმის ბრალი. მაინც ახლა ეს ფოკუსი ცოტა გავასწორო. ეს. ხო, არ არის იმის ბრალი. სითხის ბრალი არ არის. კამერასაც გამორთავ ბარემ თორე ეს გვაჩვენა და ძალიან კარგი. მეც ახლა ნუ მოვინდომით. ხო, მოკლედ არ არის ეს სპირალის ბრალი. ეს სპირალი რა იყო? სითხის ბრალი. პრინციპში მასე რო ყოფილიყო მე შევამჩნევდი. იმიტომ რომ
აი ნახევარზე მეტი დაცლილია ხო ეს ბანკა ჩემი ბანკა და ნახევარზე მეტი შევამჩნევდი რომ ასე აკეთებს ანუ ეს არ არის სითხის ბრალი შესაძლებელია რაღაცა პრობლემა იყოს სხვაში გააჩნია რა სპირალია გააჩნია ბამბას როგორ დებს შიგნით შეიძლება ბამბას სითხის უკმარისობა ქონდეს ან პირიქით არიდოს ბამბა იმდენი რამდენიც საჭიროა ყოველ შემთხვევაში სითხის ბრალი ნამდვილად არ არის და ეს არც არის გამორიცხული იმიტომ რომ ვიცი რომ ჯოკერს აქვს ხარისხიანი არომატიზატორები როგორც პროპილენგლიკოლი, გლიცერინი, ნიკოტინი, ყველაფერი ხარისხიანი აქვს და ადამიანმა დარწმუნებით მითხრა რომ მე არანაირ დამატკბობელს სითხეში არ ურევო. ასე რომ იმიტომ გავაკეთე ეს რომ აი ეს ტესტი რომ ერთად დაგვენახა რა. სითხის ბრალი იყო ის ბევრი ნადები სპირალზე და გაშავება თუ არ იყო სითხის ბრალი. როგორც დავინახეთ სითხის ბრალი არ იყო. არის სხვადასხვა ვარიანტები კიდე. ერთი არის სპირალი, მეორე არის ბამბის რაოდენობა სპირალში და ესე შემდეგ. კიდევ გააჩნია რა სიმძლავრეზე მოიხმარ, შეიძლება უფრო მეტზე მოიხმარ. მოკლედ სხვადასხვა ვარიანტები უნდა სცადო რა. ანუ სითხის ბრალეულობა გამოირიცხა. ეხლა სხვა რაღაცას უნდა მიადგე. ის რასაც კონკრეტულად ეს ადამიანი აბრალებდა, მაგის ბრალი არ არის. აგერ დავენახეთ თვალნათლივ. სითხე არის გემრიელი და ასე მარტივად არ აბინძურებს სპირალს. ნუ დაახლოებით ალბათ 5-6-7 ბაკის მერე შეიძლება წავიდე, დაიწყოს უკვე ნადების მოყენება. როგორც ახლა ამას ვატყობ რა. და მასეც არის ხო, ახლა თითქმის ერთი ბანკა გამოვიყენე და პირველად არ ვიყენებ ხო ამ სითხეს. მოკლედ დღეისათვის დავამთავროთ ეს ტესტი რაც ჩაფიქრებული მქონდა კი გავაკეთეთ. ცოტა კამერამ გაგვაწვალა, მაგრამ ყველაფერი მაინც დაგვანახა. ბოლოს და ბოლოს. მე გემრიელად გისურვებთ და შეხვედრამდე.